გადაიწვა რაც რო თავარი არის სასიცოცხლო წერტილი სასიცოცხლო უკვე დაიწვა რაც იყო მაგასა დიდი წლები უნდა რომ აღდგეს ეგ ბუნებაი ძალიან ძნელი ამბავი არის გეხსა ახლა ჩემი აზრითა მაგალითად ერთი 100 ჰექტარი მაინც იგამოვა მთლიანადა ჩვენი ტერიტორია რაც არის შეიძლება მეტიც იყოს ახლა მე ზუსტად არ ვიცი სოფლიდან 500 მეტრი არის მეტი არ აგედარი ჩანს აკედანა გუშინა ალი როა მოვარდა არის ცეცხლი ჩანს პიდაპირა და კიდევაც შეგვეშვინა გუშინა და ამ ალბაში კიდევაც მოვიდა მე ჩვენი სახანძროი და მარშალი ბრიგადა ის რაც იყო ეს ორი დღე რო არ გამოჩნდა ეს ვერტალიოტი რო არ გამოჩნდა და როარი მასთან თავიდან რომ მოსულიყვნენ იმას ჩააქრობდნენ მაგრამ მე ვეღარ იმასაკრეს კარია თავშეგრონდა თან მან მიუდგომელია ხეთხეს იქ არავინ არ ჭრის რაც წაიქცევა რაც გარდა რჩება იქა ძველი ახალი ხმელი რაც არის და თავისთავად ხადია იმაშება და დაბლა ქოთოლი ჩამოყრიდა ისა როგორც ტორფი ეგრეთ ამავში არის და უშდება და უშდება ღივდება იქ ფშრალი ადგილია იქ ყარიც იქნება თანძარი გაც და დაახლოებით 2 დღის უკან და ვერტფრენები როდის ჩაერთვნენ ვერტფრენები ჩაერთვნენ გუშინ და დღეს უკვე 4 ვერტფრენი იყო ისე არ გაჩერებულა ნამდვილად მუშაობენ რა ვიცი იყო პატარა მონაკვეთზე და იქიდან პატარა კი ბატონო და იქიდან უკვე გავწერდა და ამდენას მიიღო მოსტავა ახალი კერები ხო არ გაჩნდა კიდე ახალი კერები არა აი ქარმა შეუწყო დრო და ისა და გადმოვიდა მე რა იქ ქარისა ან გაჩნდა ბოთლის გადაგდებით მაგნიტური რაღაცას გამოყოფს ელექტრო რაღაცას ან და მეხრომები თვილია რაღაცა იყო შემოსული და ამ გახურებული ნიადაზე პაპიროსი არა სხვა რა მეხსა თვილია ნიებრაში რო ხედანდი ტრასარი ტრასიდან სარკესავი ჩანს ნიტუ ერთი გულშემატკივარი ადამიანი არ იყო და არ მიიტანა ესე იგი ვინმეს ყურანდი არ რა თუ არ დარეკეს რაღაც მოხდა ყველა კერა ლოკალიზებული არ არის ჯერ რა თქმა უნდა მუშაობენ იქიდან გამომდინარე რომ ქარი იყო გუშინ და თითქმის ჩამქრალი ხანძარ ლოკალიზებული ახლიდან გაღვიძა და გადავიდა მეორე მთაზე დღესაც არის პატარ-პატარა კერები არის აქტიური კერებიც მუშაობენ დაახლოებით 1200 კაცზე მეტია მთლიანობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები გარემოსდაცვის წარმომადგენლები არიან ასევე ტექნიკა 100-120 ტექნიკა მობილიზებული მათ შორის მძიმე ტექნიკა ტრაქტორები რომელიც გზის გაყვანაზე მუშაობენ რომ მიუდგეთ ფიზიკურად ვერ უდგებიან ადამიანები კი ჩავიდნენ თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლების და ჩვენების თუმცა ფიზიკურად წყალი თუ არ მიაწოდე მარტო ადამიანის ჩასვლას ცეცხლს მეგონი ვერ ჩავაქრობ დაქენან გამომდინარე გზების გაყვანაზე მუშაობენ ტექნიკა რომ წყალი მივიდეს დანიშნულების ადგილამდე ნუ საშიშურება რა თქმა უნდა არის უქარი ამოვარდა თუ ქარი არ ამოვარდა ღამე კიდე დაამუშავდა ხვალე უკეთესი იქნება სიტუაცია და თუ ქარი ამოვარდა რა თქმა უნდა არის გავცელების და კიდე შეიძლება უარესიც რო ვთქვა ფულმეტად მოედოს ტერიტორიებს ხო ლოკალიზებული აქვს სოფლებთან აქვს აკეტილი მანქანები მობილიზებული რომ სოფლებში არ გადავიდეს და ასე შემდეგ მაგრამ კიდე შედარებით მეტი ტერიტორია დაიწვას ვიდრე ვთქვა ეხლა დამწვარი თუ ძლიერი ქარი ამოვარდა ქარი თუ არ ამოვარდა მაგ შემთხვევაში ხვალე თითქმის უკვე დაბალი კერები იქნება ზუსტად ეხლა ვერ ვისაუბრებთ სავარაუდოდ ალბათ საუბარი არის ამ ეტაპზე 150 ჰექტარზე, თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, ეს დასაზუსტებელია, ვინაიდან კერები ლოკალურად არის სხვადასხვა ადგილას, შესაბამისად, როცა დასრულდება პროცესი, ჩვენ უფრო ზუსტი მონაცემები გვექნება თუ რა მასშტაბზეა მთლიანობაში საუბარი. ზარას რაც შეეხება? 19-ივე შინაგან სამხედრო სამინისტროს შესაბამისი ქვედანაყოფები ჩაერთნენ აღნიშნულ ღონისძიებაში. და მას შემდეგ რაც უკვე საჭირო გახდა ჯარის ჩართვა ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება სტიქიას ყავს შესაბამისი კომპეტენტური ადამიანები და უცხებები რომლებიც აფასებენ რისკს და შესაბამისად იღებენ გადაწყვეტილებას თუ რა ასახის ტექნიკა იმ ეტაპზე საჭირო რომ ჩაერთოს ვერტფრენის ჩართულობა ამ კერებს ვერ შეამცირებდა 19-ივე